მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს ვიღებთ ისევ მრბოლელი ცხოვრება, მრბოლელი ცხოვრებით მეგობრებო დაგიბრუნდით 6 დღის შემდეგ მეგობრებო და ძალიან დიდი მადლობა, აი ძალიან გამიგვარდა მეგობრებო წინა მრბოლელი ცხოვრება 55 ეპიზოდი წინა 1000 ზუსტად მეგობრებო, ეხა რაც ვნახე, ზუსტად ვნახე 1135 ამ წუთში 1135 ადამიანს აქვს ის ვიდეო ნანახი. ძალიან დიდი მადლობა 6 დღეში ამ ყველაფერს ვაფშე არ მოველოდებოდი მეგობრებო და რავი ძალიან დიდი მადლობა და ვაგრძელებთ მეგობრებო ამ რბოლერი ცხოვრებას. ხო და პოლიციამ გაგვაჩერა რა, ჩქარა მივდიო, უფრო სწორად გამაჩერა რა. ძალიან ჩქარა მოვდიოდი, იმენა 400 მქონდა გაჯიმული. ხო და აგერ პოლიციამ გამაჩერა რა და რა გინდა რა ოფიცერო რა იყო? ხო მიკატავებიან. რა ბიჭო? რა ვერ გიკატავებია და ისინი ბიჭო, იკატავე მერე შენ რა გიშლის ძმაო ხელს, მაგრამ 400-ით რო ჩამიქროლებ, რომ მოგაბრუნებია ძლივს, რო გამოგეკიდე ძმა. ეგრე არ შეიძლება ძმაო. ვიცი რომ არ შეიძლება, მაგრამ ქალაქში ბევრი ადამიანი არ დადიოდა და აგიტო და აქ რა მოხდა ბიჭო, ავარია მოხდა თუ რა? აუ ბიჭო, აუ ბიჭო, მოიცა, მოიცა, მოიცა. მერე წადით ძმა, თქვენ არ გცალიათ და ბიჭო მომისმინე ხა, აქეთ მხარეს პატრულირებ მე და იქეთ მხარეს, ზუსტად იქეთ მხარეს. შენც კიდე ინახავ ჩასაფრებული ეგ პოლიცია ძმა. ხო, მერე ჩემთან რა გინდათ? თქვენ 400 კილომეტრს გადააჭარბეთ და ამიტომაც თან ნომრები არ გაქვთ და ამიტომაც 50,000 დოლარის ჯარიმა. რა ბიჭო? დიახ, დიახ. ბიჭო, აუ, არ მეგადავები მეგობრებო, 300,000 მაგ თუ რაღაცა მანგარიშზე. მეგობრებო, ეხა რა გავაკეთო? 300,000 მაგ ანგარიშზე. აუ, კაი. კაი, მაპატიეთ რა, არ დამიწერეთ რა ეგ ჯარიმა. არ დამიწერეთ რა. რა გაპატიო ძმა, არა, ყველაფერი იწერს ეს ჩანაწერები აგერა ყველაფერი და მერე მე გამრიცხავენ ძმაო სამსახურიდან რა გავაკეთო ეხა. აუ, კაი რა, ამოშალეთ ეგ ჩანაწერები და თავიდან დაიწყეთ რა გაღვაწები რა, რაღაცა ეგ გააკეთეთ რა. არ მაქვს რა ფული. არა, არა, 50,000 უნდა ჩარიცხოთ. ფუ, კაი რა. ხო და მინუს 50,000 ჩვენს ანგარიშზე და კარგად იყავით აბა. აგე და ბედნიერ მგზავრობას გისურვებთ, ოღონდ ნომერი გაუკეთეთ ამ მანქანას, თორე კიდე დაგაჯარიმებთ. პოლიციელები და კამერაც. კაი ძმაო, აი ნომერი, ნომრებს ხო არ გაუკეთებ ამ მანქანებს, კაცო წავედით ეხლა ნორმალურად. გავიკატაოთ ერთი. გავიკატაოთ კი არა. ეხლა ჩემ მეგობარს აუ, კაი რა, ნელა იარეთ ბიჭო, ნელა რა იყო და ავარია ძმა. მიხედე ძმა. აქ რაღაცა ძალიან დიდი ავარია შეიქმნა და პატარაზე მივლეწე მანქანა, მაგრამ არა უშავს ეს არ ითვლება, გავაკეთებ ეხა, აი მეგობრებო, ჩქარა გავაკეთებ უცებ და მერე ეგრევე ჩემ მეგობარს უნდა გაუარო. ის არ მომკვდარა მეგობრებო. ცოცხალია ჩვენი მეგობარი. ბარი ვისაც დავუტოვეთ. ხო, ეგ ბარში დავტოვეთ, ხო? მოიცა დავრეკოთ აბა. ბიჭო. ხო ბიჭო რა არის? შენ ბარში ხო ხარ? კი, კი, ძმა, იცი კლიენტები მოდის, მოდი ფული აიღე კიდე. კაი, კაი ძმა, მადლობა. მოდი, მოდი გელოდები. ძმა, ეს თვალში ვერ ხედება ძმა, მგონი მოდის ძმა მანქანა რა? მოდის მგონი მანქანა, ხო? ხო ხედავ რომ მოდის მანქანა ძმა, თან ტელეფონთან ვიყავი. მერე ძმა მანქანა რომ მოდის, ისა. წესიერად იყავით რა და წესიერად იკატავეთ თუ რაღაცა შვებით, წესიერად იარეთ რა. ჯერ შენ დააწყვე აზრები და მერე თქვი რა. უკაცრავად შეურაცხყოფას რატომ აყენებთ? აუ კაი ძმა. არ მაქვთ რა თქვენი თავი. ის კიდე 200-ით დაქრეს იქ მარშრუტ პატარა მარშრუტკით. მაგრამ ჩავხიე ეგრევე 200-ით კი არა ეს კიდე. წავედით. ჩვენ დავდივართ 200-ით. ოპა. ეხა ეგ დავტოვე ბარში, ხო? კაი ბარში უნდა მივიდე ეხა. ჩვენ ბარში მეგობრებო და ფული მაინტერესებს რამდენია. აქ დავაყენოთ ლამაზად, კოხტად და წავედით პირდაპირ. სადაა აბა ის? სად ხარ ბიჭო? ოპა, 95500 მეგობრებო, თითქმის 500-მდე აივსება ეხა ეს მალე და აუ ბიჭო, აივსო კიდევაც და მოდი და 95511 გვაქვს ანგარიშზე და ეს სადაა ბიჭო? აუ რა ტიპია ეს ბიჭო? სად წავიდა ეხა ეს? ლუკა! ლუკა ბიჭო, ლუკა ჰქვია ხო მეგობრებო იმას? ბიჭო ლუკა, სად წავიდა? ხო არ ვეღარ აა ეგრე მოდის. მოდი ბიჭო აქ. რა იყო ძმა, აიღე ფული? კი. ეხა მოვდიოდი მაღაზიიდან რა, უფრო სწორედ პოლიციიდან რაღაცებს ვარკვევდი შენ საქმეში და რაღაცა. წავა ბიჭო მანქანა ჩამიჯექ, ნახე რა ვიყიდე. ვა რა მაგარია ბიჭო. დავაი აბა ჩავჯდეთ. კაი ძმა, წავა. მოვდივარ ძმა, მოვდივარ. ოღონდ არ შემიძლია ჩქარ ესე არ მე ძმა ეხა ხო დიდები ვართ ეხა ბავშვები ხო არ ვართ ეხა. ჩქარა რო ვირფინოთ იქეთ აქეთ. მოდი ბიჭო ჩაჯექი აგერ. აჰა ძმა, აუ რა მაგარი მანქანა. აუ მეგობრებო, ეხა შევამჩნიე, ნახე. ეს შეხედეთ. აქ რა მაგარია ეს და ვეტაკები. სო. და ვეტაკე და რა მაგარია ძმა ეს. რაზე? კაი ეხა ძმა. შენ რო იცი იმნაირები არ გააკეთო რა. რამე ეხა დავაი გავაჭიმიოთ მეგობრებო ამ მანქანას. ოპა, რა გადავრჩით ბიჭო. მოიცა? პოლიციიდან მირეკავენ. რა ხდება ძმა მაგ ბიჭო ის საქმე გავიგე ხო იცი შენი? რა საქმე ერთ წამი პოლიცია მირეკავს რა. ალო გამარჯობათ. გამარჯობათ, თქვენ მან ხო ასე ბრძანდებით ხო? კი, მე ვარ. მოკლედ ის ვიღაცა ფულის თემაზე გელაპარაკებით, ეხა 15 მილიონის თემაზე რა. ხო, მერე რა მოხდა? დაიჭერეთ ისინი დამნაშავეები? კი, დავიჭერეთ. ხო და ცოტა ხანში გადმოირეცხება თქვენი 15 მილიონი დოლარი, მოკლედ. ისინი იყვნენ ჰაკერები, ვინც მოგპარათ ეგ ფულები. ჩვენ უკვე ჩავსვით ციხეში, გადავიყვანეთ მეორე სითიში. ხო და მოკლედ ანუ უცნობები იყვნენ? არა, ჩვეულებრივი ჰაკერები იყვნენ რა, არ ვიცოდი, არ ვიცი თუ იცნობდით. არა, რა თქმა უნდა, არ ვიცნობდი ახლა ჰაკერებს რატო მაშინ მეც უნდა დამიჭიროთ ისე იგი თუ იცნობ და ხო არ იცნობდით ცოტა. არა, კაცო რა. გავიცნობდი კაცო. კაი, მადლობა რა. ჩაგერცხათ? ხო არ მეღადავები, პლუს 15 მილიონი დავიბრუნეთ მეგობრებო, ჩვენი 15 მილიონი ანგარიშზე მეგობრებო და პლუს 15 მილიონი ჩვენს ანგარიშზე. მადლობა ოფიცერო, ჩამერიცხა რა. კარგი, არა, მადლობა. პირიქით თქვენ რომ შეგვატყობინეთ და თქვენ არ მოიგაგვარეთ საქმე. ჩვენ ეხა მე მრბოლერი ვარ ხო იცით და ეხა. მოკლით, ვერავის ვერ მოკლავ. არ მოგიკვლიათ ვითომ ვიღაცები. აუ, კაი, ეგა წარსულისო. გაჩერდით ეხა და არ გაქვთ მაგდენი ლაპარაკის უფლება თქვენ. კარგი, ხო. უყურეთ ერთი ამას, წარსულს მიხსენებ. ბიჭო, ჩაგერიცხა? კი, ძმა, ჩამერიცხა. რა თქმა უნდა, აბა არ ჩამერიცხავდნენ და მერე მე მივხედავდი საქმეს იმენა. ბიჭო, შენ მრბოლერი ხარ თუ ვინ ხარ ბოლოს და ბოლოს? მრბოლერი ვარ ძმა. ხონდა მერე შავ საქმეებს რატო ეწევით ძმა? რა შავ საქმეებს ძმა, წესი იყავი ცოტა და კიდე აღარ ნახე როგორ შემოვედი მეგობრებო. ნახე ახლა მეგობრებო რა გავაკეთო? ოპა. ოპა, ასე დავზადრე და წავედით მეგობრებო, ასე უცებ წავედით. აი, ვესადე ამას უნდა ჩავტორო მაგარი რაღაცა ეხა. შეხედეთ. კაროჩე. ხე დარგული გაქვს? რა? ხე დარგული გაქვთ ხო? არა, ძმა ჯერ. ხო და თუ არა, რას აკეთებ? განახებ მაგ რასაც ვაკეთებ. ოპა, წავედით. არა, ბიჭო, რას აკეთებ? რას აკეთებ? რას აკეთებ? რას აკეთებ? ოხ, ბიჭო. რა გააკეთე, ბიჭო, ეს? გადმოდი, ბიჭო, მანქანიდან ესე გააკეთე, ბიჭო. აუ, ჩვენ აქ არ ვყოფილვართ. გადმოდი, ბიჭო. გადავედი მე მანქანიდან რას აკეთებ, ბიჭო? რას აკეთებ, ძმა? ამიდა ძმა, მაგნაირი რაღაცეები, მე აქ არ ვყოფილვარ, ძმა. შენთან ერთად არ ვარ რა მე. არ მიცნობ, არ გიცნობსო? წავედი კაცო მე. ეს ვერა ძმა, რა მშიშარა ხარ ძმა? მაგ შენ ვერ ხარ ძმა, შენ? დიახადაც შენ ვერ ხარ. ხო და არ გადიყავ. აა ბიჭო მეთქი უნდა ძვირსავდექი ძმა ფეხზე. ხო და ეგრე აბა სანამ გაგიდა. ჰა ბიჭო, ხო არ გეშინია ცოტა. ოპა. წავედი და დავიმღალა ამან. ეხლა რა გავაკეთოთ მეგობრებო? დამღალა ამან. ამ მაიმუნმა ამან. ვაიმე, ექიმი მახო მიეკავს? რა მოხდა ნეტა? მოიცა აქ პოლიცია, აქ ვერ გავაჩერებ. აგერ გავაჩერებ რა. გამარჯობათ, გამარჯობათ. რა ხდება მახო? ბიჭო, ვახო. ბიჭო, შენ სახლში ეხა მე მეგონა სახლში იყოვი, ძმა და ესა გადაბრუნებული დამხვდა ყველაფერი, იმენა ყველაფერი გატანილი აქვთ იმენა შენ სახლში. სად ბიჭო, რომელში? ბიჭო, ის თოვლში რო გაქვს. რა ბიჭო? მოვდივარ ეხავე. და გაგრძელება თუ გინდათ იხილოთ შემდეგ ეპიზოდში, აუცილებლად ეს ვიდეო ავიყვანოთ 20 ლაიქზე და გამოვა შემდეგი ეპიზოდი მეგობრებო და რას ქვია, ჩემ სახლს ძარცვავენ ბიჭო და ან გაძარცვეს უკვე. სო მივდივართ შემდეგ ეპიზოდში. ნახვამდის.